მოგესალმები თეთრში გადაცემაი ქიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებ თუ რა ნეიროლოგიური პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს შაქრიანმა დიაბეტმა, როგორ შეიძლება მისი ასე ვთქვათ მკურნალობა, დიაგნოსტიკა, როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ნეიროპათოლოგი ანი ჩიქობავა. მოგესალმებით ქალბატონოვანი, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მივესალმები ჩვენ მსმენელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი გადაცემები არის თქვენთან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია თავის დროზევე გაიაზროს დიაბეტიანმა პაციენტებმა და მის მახლობლებმა, როგორ მოუაროთ ჩვენ თავს. ხა, ნევროლოგიური გართულებები არის თუ არა, ამას ისიც მეტყველებს, რომ ძალიან ხშირად მოსული პაციენტი მეუბნება, რომ არა, ეს ძირითადად მეორე ტიპის დიაბეტია, არა ექიმო, მე ეს არავის არ ქონია ჩემს წინაპრებში, არამედ მე ვინერვიულე და სტრესის შემდგომ დამემართა და დამეწყო შაქრიანი დიაბეტი. ეს იმიტომ არის გამოწვეული, რომ ინსულინი, რომლის ძირითადად ამ ფაქტობრივი ამფარდობითი დეფიციტი არის შაქრიანი დიაბეტის დროს, მის საწინააღმდეგო 4 ჰორმონს გამოყოფს თავის ტვინი, ანუ არეგულირებს 4 ჰორმონის გამოყოფას აგზნებული თავის ტვინი. ანუ ერთი ჰორმონი საპირწონე ნეიროლი ქსოვილი აგზნებისას 4 მძლავრ ჰორმონის მობილიზებას იწვევს. და შესაბამისადაც თუ აქ არ ჩაერია თავიდანვე კურნალობის დაწყებიდანვე ნევროპათოლოგი, საკმაოდ ხანგრძლივდება კურნალობის შედეგების მიღება და ხშირ შემთხვევაში ზოგჯერ შეუძლებელიც კი არის, რომ სრულად და სრულყოფილად დარეგულირდეს შაქრიანი დიაბეტი. ხა, ქონია ჩვენ შემთხვევა, როდესაც ერთდროული მკურნალობის ფონზე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან იშვიათი შემთხვევებია, თუნდაც პირველი ტიპის დიაბეტის დროსაც რაღაცა პერიოდი გადაგვიწევია ენდოკრინოლოგის ესეთი მძიმე ჩარებები არ არის, მაგრამ თუნდაც ინსულინოთერაპია, თუნდაც ტაბლეტოთერაპია რაღაცა პერიოდით. დიახ. აი, ალბათ ბევრს გაუკვირდება, შეიძლება გაუკვირდეთ კიდეც, რომ რა კავშირი შეიძლება ქონდეს ახლა ნეიროპათოლოგიას და ასე თქო ჩაქრიან დიაბეტს და აი რატომ უნდა მივმართოთ ჩაქრიან დიაბეტის დროს პირველ რიგში, უფრო კონკრეტულად რომ ახსნა თუ შეიძლება ნეიროპათოლოგს. ახლა შაქრიან დიაბეტს გვიან გართულებები ეწყება ცოტა უფრო გვიან, 5-10 წლის მერე, მაგრამ პირველივე წელიწადს რატომ უნდა მივიდეთ? დიაბეტის დროს შაქრის რეგულაციაში წამყვანი არის გლიკემია, ანუ შაქარი უნდა იყოს ნორმის ფარგლებში. ამისთვის ექიმი დღის რეჟიმს ურჩევს პაციენტს და ურჩევს კვების რეჟიმს. შესაბამისად მედიკამენტებს, ის ინსულინი იქნება, ტაბლეტი იქნება, თუ რაც იქნება, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ პაციენტი არის ემოციურად ლაბილური, რაც არ უნდა დაიცვას ექიმის ენდოკრინოლოგის რჩევა, ნებისმიერ ემოციაზე, რომელსაც მოყვება სწორედ აი 4 იმ კონტრინსულარული ჰორმონის გადმოსროლა, შაქარი ავარდება მაღლა. ამიტომ თუ კი უფრო ემოციურად ლაბილურია პაციენტი, იქ გლიკემიის ნორმალურ დონეზე დაჭრა შეუძლებელი ხდება. რატომ დავაწვალოთ ამ ექიმი ამ პაციენტი? ამისთვის არსებობს ნევროპათოლოგი, მიუმართავთ და ის დაარეგულირებს ყველაფერს. აი, როგორ ვლინდება, აი რა სიმპტომები ახასიათებს შაქრიანი დიაბეტის დროს ნერვულ პრობლემებს? აი, რა იჩენს ხოლმე თავს? სიმპტომატიკაზე რო ვისაუბროთ, რომ მივხვდეთ, რომ აი ამ დროს უნდა მივმართოთ მაგალითად ნევროპათოლოგს. აა, პირველ რიგში ის, რომ აი არ დამირღვევია დიეტა, არ დამირღვევია წამალი და შაქარი მაინც მაღალია. ეს არის პირველი ეტაპი. შემდგომი ეტაპები შაქრიანი დიაბეტისთვის ის არის ცუდი, რომ ეს ვერაგი დაავადება. შაქარი მაღალი რო არის, თუ არ გაიზომა პაციენტმა ის, ის ვერ გძნობს, სუბიექტურად ვერ გძნობს. პირველი, რასაც ერჩის დიაბეტი, ერჩის მგრძნობიარე ნერვებს. ანუ ჯერ ხდება ნელ-ნელა მგრძნობიარე ნერვების გადაჭრა და შესაბამისად, როდესაც პაციენტს რაღაც შეაწუხებს, უკვე არის საკმაოდ შორწასული პროცესი. ამიტომ საჭიროა სკრინინგზე მისვლა და არა დალოდება იმაზე, თუ რა შეგვაწუხებს.
როცა შეგვაწუხებს, ეს არის უკვე ქვემოკიდურების წვა, ტკივილი, დაბუჟება, ძალის დაქვეითება, სახსრების ტკივილი, დაღლილობა, ძილის დარღვევა, შუილი, წონასწორობის კარგვა და ასე შემდგომ. უამრავი რამ, რომელიც უკვე მიუთითებს, რომ ბევრი რაღაცა დავაღწევთ. და ამ დროს როგორ ხდება უკვე მკურნალობის გზებზე რომ ვისაუბროთ, ვთქვათ, ნერვული პრობლემები წარმოქმნის შაქრიანი დიაბეტის დროს და რა სახის მკურნალობა ირთვება უკვე თქვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, ნევროპათოლოგიის და ნევროლოგიის მიმდა ხრიდან? თუ კი ორგანული დაზიანებები ჯერ არ არის, რა თქმა უნდა, იქ ვიწყებთ დანიშნულებას უკვე როგორც დამამშვიდებელი პრეპარატებით, ისევე ანტიდეპრესანტებით, რომ დავარეგულიროთ ჰორმონთა ეს ქარიშხალი. ასე ვთქვათ, მაგრამ პერიოდულად, როდესაც მოდის ჩვენთან პაციენტი, ვიცით, რომ დიაბეტს თავისთავად სულ რომ ნორმაშიც იყოს შაქარი, მეტაბოლური ცვლის გამო გარკვეული ნივთიერების დეფიციტი აღინიშნება. და ამ ნივთიერებების დეფიციტს დროთა განმავლობაში შეუძლია ნერვული ქსოვილში შემომგარსლავი ნივთიერება, რაც არის ნერვული ბოჭკოების მიელინის, აიმისი დემიელინიზაცია, ანუ იმისი შემცირება და გაქრობა, ასე ვთქვა, და შემდგომ ბევრი დაზიანების გამოწვევა. და პროფილაქტიკურად უკვე სასურველია, რომ ყველა წელიწადს გარკვეული ნივთიერებებით შევსება სახდენდეს პაციენტი. მეორე ცერთი სკრინინგი მიდის მგრძნობელობის. ეს არის ფეხზე, როგორც სითბოსიცივის, ისე ტაქტილური, ისე ვიბრაციული მგრძნობელობის, რომელიც შეიძლება პაციენტი სულ ვერ აქცევდეს ყურადღებას და ვერ ხვდებოდეს, რომ მას ეს დარღვეული აქვს, მაგრამ ეს არის პირველი მანიშნებელი, რომ აქ უკვე საჭიროა ჩავერთოთ მკურნალობაში. უკვე საჭიროა უფრო ინტენსიურად მივხედოთ იმას, რომ აღვადგინოთ ნერვული ქსოვილი. აი, თქვენ რეკომენდაცია რო გავცეთ, ასე შეიძლება ყველას, ვთქვათ, ვისაც ჩაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი დაუდგინდება, სასურველი რა ვთქვათ, ნევროპათოლოგი ჩაერთოს და მივიდეს, თუ აი ამ შემთხვევაში შეიძლება არ გამოვლინდეს ყველა საჭიროება? საერთოდ საქართველოში მუშაობს დიაბეტიანთა პროგრამა. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო თავის თავზე იღებს თანაგადახდას დიაბეტიანის ყოველწლიური სკრინინგისა, რომელშიც ჩართულია ენდოკრინოლოგის გარდა კიდევ 4 სხვა სპეციალისტი. ეს არის ნევროლოგი, ეს არის ოფთალმოლოგი, ეს არის კარდიოლოგი და ეს არის ანგიოლოგი. სანამ პაციენტს რამე გაუფუჭდება, რა თქმა უნდა, მან თავიდანვე ჯობია სკრინინგი გაიაროს. იმიტომ რომ მეორე უკვე ძალიან ძიმე არის შედეგები. ხა არის ისეთი ტიპის გართულებები შაქრიანი დიაბეტის დროს, რომელსაც ხშირად პაციენტი არასდროს არ დაუკავშირებს ნერვულ ქსოვილს და ნევროპათოლოგს არ მიმართავს არასდროს. არის ესეთი ვისცერალური ნეიროპათიები, ანუ შინაგანი ორგანოების ნერვული ინერვაციის დარღვევა, რომელიც გვაძლევს გულის რითმის დარღვევას, არაადეკვატურ მომარაგებას, სისხლისას, ხან გახურდებას, ხან შემცივნებას, კიდურებისას, დატვირთვის დროს რიტმი არ იცვლება, წამოდგომისა შეიძლება იყოს ორთოსტატიული ჰიპოტენზია და ვერ უზრუნველყოს ნერვულმა ქსოვილმა წნევის თავის დონეზე დაყენება და პაციენტი წაიქცეს. ხო, ასეთ შემთხვევაში ის საერთოდ არ ფიქრობს, რომ არის საჭირო ნევროლოგთან კონსულტაცია. ასევე შეიძლება გამოიწვიოს ნაღვლის ბუშტის ატონია, შარდის ბუშტის ატონია, ნაწლავების პერისტალტიკის დაქვეითება. ხო, და ჩვენთან მკურნალობასაც მიმართავენ ხოლმე ამ პერიოდში, თან არ უკავშირებენ ამას, არ დაუკავშირებს ნევრულ დაავადებებს პაციენტი. რა თქმა უნდა, ეს უნდა დაუკავშიროს სპეციალისტმა და უნდა გააკეთოს ამის სკრინინგი. თუ კი მგრძნობელობა დაქვეითდა პერიფერიაზე, ერთი ის არის, რომ მგრძნობელობის დაქვეითების შემდგომ რა საშიშროება შეიძლება იყოს, ხო? არა, მაგრამ მგრძნობელობა რა მოხდა, ვიფიქრებთ, ხო? მაგრამ აი დავშოთ, ჩვენ ვინც ჯამრთელები ვართ, ანუ დავადგით ფეხი რაღაცას, ან ლურსმას, ან ფეხსაცმელმა დაგვაჭირა, ან რაღაცა შეგვერჭო, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩვენ ამას ვგრძნობთ და მაშინათვე ვაკეთებთ რეაგირებას. ან დავიმუშავებთ, ან ფეხსაცმელს გამოვიცვლით, ან გადავი სუფთავებთ, ან რაღაცას ვიზამთ ადგილობრივად. მაგრამ დიაბეტიანი პაციენტი, როცა შორს წასული დიაბეტური ნევროპათია, ყოფილა შემთხვევები, რომ არ უგრძნია. იყო პაციენტი, 3 დღე დადიოდა და ფეხში ჰქონდა შერჭობილი ჭიკარტი.
ხო, ეს იწვევს უკვე მეორად ინფექციებს და უკვე საკმაოდ სერიოზულ გართულებას. ანუ ამ დონეზე ქვეითდება ეს ნერვული სისტემა, რომ ცნობება საერთოდ შეიძლება ეს ყველა გართულ. პაციენტი, როდესაც მოუყოლია, რომ ნადირობიდან მოვედიო და ცეცხლს მიუფიცხეო, ფეხებიო და ხორცისუნი რომ ეცაო, მერე მიხვდიო, რომ ჩემ ფეხი იწოდაო. ანუ იმდენად ქვეითდება მგრძნობელობა აქ. ხა, დაქვეითებული მგრძნობელობა ერთი საშიშროებას წარმოადგენს იმისას, რომ იოლად შეიჭრას იქ ინფექცია და ვერ მივაქციოთ ყურადღება. თუ ესეთი რამე უკვე განვითარდა, აღდგენა ნერვული ქსოვილის ჩვენ უკვე არ შეგვიძლია. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ურჩევთ პაციენტს, რომ ყოველთვის როცა ფეხის ჰიგიენას დაამთავრებს, დღის ბოლოს სარკე დადოს იატაკზე და ფეხის გული დაათვალიეროს. ნუ ხშირ შემთხვევაში ესეთი ელასტიური არავინ არ არის, რომ ფეხის გული თვითონ დაინახოს, ანუ სარკეთი. ან არსებობს ესეთი მეთოდი, თეთრი ნასკების მეთოდი, რომ ყოველთვის იხმაროს თეთრი წინდა, რომ თუ სადმე დაზიანდა ფეხი, წინდის გახდისას ყოველთვის ზედ აღმოჩნდება სისხლის ლაქა და ასეთ შემთხვევაშიც მიაქცევს ყურადღება. ანუ ესე შეიძლება ბოდიში თუ გაჩაგეჭერთ, რომ მთელი ცხოვრება ქონდეს ეს ასე დარღვეული ეს ნერვული სისტემა და ვერ გზნობდეს, რომ ეს პერიოდულად შეიძლება დაემართოს ამბე? პერიოდულად არა, თუ განვითარდა, ეს ძალიან უნდა მოინდომოს პაციენტმა, რომ მას ეს დაემართოს. ეს ნიშნავს, რომ შორწასული. ხო, შორწასული, როდესაც წლების მანძილზე იგნორირებას უკეთებს, არ იზომავს შაქარს, არ მიდის ექიმთან, არ აკეთებს სკრინინგს, არ უტარებს თავისთავად, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შორწასულ შემთხვევაში არის ისეთი რამე, რომელსაც ვერ აღვადგენთ. ჩვენ ძირითადად ვცდილობთ, რომ პროფილაქტიკურად ჩავერიოთ, რომ ეს გართულება არ მივიღოთ პაციენტთან. დრო როდესაც უფრო ღრმავდება ეს ნერვული ქსოვილის დაზიანება პერიფერიაზე, მერე უკვე ტერფიც იცვლის თავის ფორმას, დეფორმირებული ხდება და შესაბამისად იქ უკვე უფრო იოლია სიძარღვი მოიჭლიტოს. და უკვე უფრო იოლია განგრენოზული ჩივილები წავიდეს და იშემიური ცვლილებები წავიდეს ქვემო კიდურში. ყველაზე შემაწუხებელი არის, როდესაც დიაბეტური ნეიროპათიის დროს ვითარდება ტკივილი. ხა, საბედნიეროდ ახლა უკვე ჩვენ პაციენტებს ასეთ მძიმე შედეგებამდე აღარ მიყავთ თავისი თავი. თორემ აი საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც ესეთი დიაბეტური ნეიროპათიის ტკივილით მოდიოდა პაციენტი, იქ ჩვენს ცენტრში, ეს მე ვამბობ თბილისში, ვაჟაი ვერიელის ენდოკრინულ ცენტრში, ტარდებოდა ნარკოტიკებით მკურნალობა, იმიტომ რომ ეს ისეთი ტკივილია, რომელსაც არ ხსნის არაფერი. გაუსაძლის ტკივილია, ძალიან ძიმე ტკივილია. და რა თქმა უნდა, ესეთი ჯობია არ მივიყვანოთ ესეთონები. ანუ რეკომენდირებული არის რამდენ ხანში ერთხელ წელიწადში ერთხელ, რომ ნევროპათოლოგთან ვიზიტი ქონდეს ჩანიშნული? ერთხელ, ხო, რა თქმა უნდა, ნევროლოგთან ვიზიტი ქონდეს ჩანიშნული ჯობია. თუ არაფერი გართულება არ არის, 2-3 წელიწადში ერთხელ ენდოკრინოლოგი თვითონ განსაზღვრავს, ხშირ შემთხვევაში სასწრაფოდ სჭირდება იქ ნევროლოგის კონსულტაცია, თუ ის მოითმეს რაღაცა წლები, შეიძლება 5 წელიც არ დასჭირდეს ეს სკრინინგი, თუ კი პაციენტი რეგულარულად დადის ენდოკრინოლოგთან და ყველაფერი აქვს წესრიგში. აი, ეთერის ბოლოს რო შევაჯამოთ, ბაბატონვანი, აი რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემთ კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს და რა გართულება შეიძლება თქვა გამოიწვიოს შაქრის დიაბეტის დროს ნერვულა პრობლემებმა? თქვენ კი ისაუბრეთ ახლა ძირითადად ეს წასული იმაზე, მაგრამ ეთერის ბოლოს ეს ხა შევაჯამებლად რჩევები და რეკომენდაციები კიდევ ერთხელ, რომ კიდევ ერთი რჩევა და რეკომენდაცია, რომელიც მინდა მივცე, ხა ძირითადად პერიფერიულ ნეიროპათიებზე ვისაუბრე მე, მაგრამ შაქრიან დიაბეტის ყველაზე რთული, ყველაზე ისეთი მძლავრი გართულება ეს არის სიძარღვების ათეროსკლეროზი. როდესაც გარდა იმისა, რომ პაციენტმა უნდა მიიღოს შაქრის დამწევი პრეპარატი, ქოლესტერინის ცვლაზე მოქმედი პრეპარატიც აუცილებლად უნდა მიიღოს ხანგრძლივად. და თუ კი ის ამას არ აკეთებს, ამ შემთხვევაში ხდება სიძარღვების კედლის შიგნიდან ამოფენა, ცხიმოვანი ქსოვილი და გამტარებლობის დაქვეითება. ხშირია შემთხვევა, როდესაც დავშვეთ სჭირდება სტენტირება, კარდიოლოგიური ჩარევა. ასეთ შემთხვევაში ურჩევდი, რომ აუცილებლად ყოველთვის გადააკონტროლონ თავის ტვინის სიძარღვები, ხერხემლის და თავის ტვინის სიძარღვები. იქ არსებულმა ათეროსკლეროზულმა ცვლილებებმა შეიძლება მოგვცეს ტრანზიტორული შემიური ეპიზოდები, შეიძლება იყოს წინაპირობა იშემიური ინსულტისა.
ეს თავიდან ავიცილოთ. ასევე ასაკში როდესაც შედის პაციენტი, იქ კალციუმის გამოფიტვა ხდება ხერხემლის მალებში და შესაბამისად დეფორმაცია და ის სიძაღვები, რომელიც სიძაღვები ხერხემლის კისრის ნაწილს მიყვება, ხშირად დეფორმულია და თავის გარკვეულ პოზიციაში გომისას იჭყლიტება. Ну, азе дрос умжобесия, ро იყოს ортопедиული ბალიში და პაციენტს ურჩიოთ, რომ კეთრი მოძრაობი თავისი არ იყოს და თუ ტრიალდება, მიტრიალდეს მთელი ტანით. Ну, ყველაზე კარგი არის, რომ მიიყვეს ენდოკრინოლოგს და ენდოკრინოლოგის რეკომენდაციებს, წელიწადში ერთხელ მაინც მივიდეს ენდოკრინოლოგთან და ყველაზე ცოტა 2-3 წელიწადში ერთხელ ნევროლოგთან. მე გამისინჯავს პაციენტი, აი ხა ბოლოს იყო ქალბატონი, რომელიც 48 წელიწადს ანამნეზი აქვს დიაბეტის. არაფერი გართულება არ ქონდა. ანუ ეს სწორი კურნალობის დამიდგომის ეს არის სწორი დამოკიდება. ექიმს ყოველთვის სწორი დამოკიდებულება აქვს. პაციენტს უნდა ქონდეს სწორი დამოკიდებულება თავისი ჯანმრთელობისადმი. ეს არის ადამიანი, რომელმაც 48 წელი ისე მოუარა თავის ჯანმრთელობას, რომ არც ერთი ორგანო არ დაზიანდა. აბსოლუტურად შენახული იყო ყველა მგრძნობელობა, ყველა ნევროლოგიური ფუნქცია. ანუ შესაძლებელია შაქრიანი დიაბეტის დროს ნერვული სისტემა არ დავაზიანოთ, თუ სწორად მიყვებით, ასე თქვა. თუ რეკომენდაციებს სწორად ვიცავთ და ეგეს მიყვებით, შეიძლება ბოლომდე. Да, საერთოდ არის კვლევები ისეც, რომ შაქრიანი დიაბეტიანი პაციენტები თუ ექიმის რეკომენდაციას მიყვებიან, იმაზე მეტხანს ცოცხლობენ, ვიდრე სხვა ადამიანები. ძალიან კარგი სასიამოვნო ინფორმაცია იყო ბოლოს ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ და ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში და მიაწოდეთ ჩვენს მენელს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მე კი შეგახსენებთ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობდით, თუ რა ნევროლოგიური პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს შაქრიანმა დიაბეტმა, რა გართულებამდე შეიძლება მივიდეთ, როგორ ხდება თქვა ამის დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ზოგადად რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კა მეტფორმინის მიერ მოწვეული ნეიროპათოლოგი ანი ჩიქობავა. მადლობა ქალბატონო ანი. მადლობა, გაიცნო ძალიან. მადლობა. კიდევ ერთხელ ჩვენ კი მომდევნო კვირას დაგიბრუნდებით ახალი თემით, დროებით.